მოგწონთ ჩვენი პროექტი, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარის ღილაკი. ეს ძალიან დაგვეხმარება. მოგესალმებით ყველას პატივისცემით. ვიმყოფებით კახეთში, კახეთის გულში, გურჯაანის რაიონი. ველის ციხესთან ახლოს ვართ, ხახნო ვაპირებთ მტაცებელზე ნადირობას ალაზნის ჭალებში და როგორც ვიცით, საკმაოდ დიდი რაოდენობით ყოფილა აქ ტურა, რომელიც მოსახლეობას პერიოდულად გელი, იმიტომ რომ ფერმები აქვს ჭალებში ხალხს და ის ფერმის ხალხი იყო ძალიან შეწუხებული, დაუკავშირდნენ გურჯაანელ მონადირეებს, გურჯაანელი მონადირეები დაგვიკავშირდნენ ჩვენ და საკმაოდ შთამბეჭდავი სასტავი ჩამოვედით თბილისიდან, მოდი ესე ვთქვათ. უკვე ემზადება ხალხი. შესავი ჯარი რო იყო, რო იგა. ემზადება ხალხი, უკვე ხდებიან, ელტყობა ჩვენც უნდა გავიდეთ როგორც მეგონი გასვლის დრო არის ხო, იმიტომ რომ უკვე გათენდა რიჟრაჟია, სუსხია და ნადირობა გველოდება ჩემო მარლე. მონადირეების შევიკრიბეთ უშუალოდ იმ ლოკაციაზე, სადაც ხდება მსჯელობა იმაზე, თუ სად, როგორ, ვინ გადანაწილდება, ვინ რა როლს შეითავსებს, ასე რომ ვთქვათ. ასე რომ ძალიან მალე დავიწყებთ ნადირობას. იმედია წარმატებული იქნება ეს დღე. აი დღეს ვარ ბედნიერი კაცი მიხარია რომ აი მხოლო კოლექტივი ახა. ეს არ არის მარტო თოფისროლა, ეს არ არის მარტო ნადირობა. ყველაზე დიდი ჩემთვის აქ არის ჩვენი ძმობა და ჩვენი ურთიერთობა და მე ვხედავ რომ საერთოდ სანადირო კულტურა და ნადირობის კულტურა ყოველ დღე მაღლა იწევს და დღევანდელი შედეგი არის ეს ზუსტად ჩვენი შეკრება რა. ეს ყველანაირ თუ დაუკვირდებით არა ძალიან დიდი რამეს ვაკეთებთ. ძალიან დიდი რამეს. ქართულ ხალხს ჭირდება ჩვენ ერთობა, მეგობრობა, სიყვარული, ერთმანეთის მიმართ, ბუნების მიმართ და საერთოდ სამყაროს მიმართ დამოკიდებულება. და როცა ესე ვერთიანდებით, არა, ჩვენი ერთსულოვნება არის ამაში. და გადადის შემდეგ ნადირობაში და ნადირობა ზოგს გონია ხოცვა და ჟლეტვა და ყველაზე მეტი დატვირთვა არის აი ამ სწორედ სოციალურ სფეროში. რამდენი კაცი ვიცნობთ ერთმანეთს, აბა რამდენი შევეყარეთ, რამდენი გადავეყარეთ, რამდენი მონატრებული ხალხი შევხვდით ერთმანეთს, ეს ყველაფერი ნადირობამ დაგვაკავშირა რა. და ხედავთ რომ კლუბები როგორ წამოვიდა წინ. გაიზარდნენ, ესე იგი მოთხ ქართველ კაცს შიგნის სისხლში აქვს ნადირობა. ურთიერთობა და მეგობრობა და ეს ყველა პოლიტიკას ჯობია აბსოლუტურად. და მე ვფიქრობ, რომ ცოტა ხანში ჩვენ კიდე ბევრს მივახცევთ, რომ მეტი ყურადღება მივიღოთ ქვეყნიდან, მთავრობიდან, მეტი დაფასება იყოს ჩვენი, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მოქმედი ძალა. მაგრამ დავაკვირდეთ ახლა რა, რამდენი სიკეთე კეთება, რამდენი კარგი რამე კეთება, დავიწყეთ ფრინველები, ველური ფრინველების გაშვება რა. ამაზე დიდი საქმე ჯერ დღემდე არ გაკეთებულა, რა ხნის კაციც ვარ მე, ესეთი რამე არ ყოფილა. ეს პროგრამები გაგრძელდება და ეს არის ჩვენზე დამოკიდებული და მეტი სიხარული გვექნება და მეტი мотиваცია გვექნება ცხოვრებაში. რომ დავარეგულიროთ ბუნება, დავარეგულიროთ მტაცებელი, მოუვაროთ სასურველი ფრინველი იქნება თუ ცხოველი იქნება და წავიდეთ წინ. იმიტომ რომ ხედავთ რომ ეს მოთხოვნილები ვიზრდება ისე რომ ყველანი ბიჭები უცხოეთში მიდიან, იქ მოდიან და ჩვენ ამისთან სასწაული ადგილები გვაქვს და ვერ ვიყენებთ ბოლომდე. და ჩვენი მოსავლელი არის, აი ჩვენი ფენის მოსავლელია სულ ყველაფერი და აი თქვენ გენაცვალეთ სულ ყველას, აი ვინც ახარ დიდ და პატარას, ძალიან დიდი მადლობელი მინდა გითხრათ კიდევ ერჯერ და ეხლა გადავიდეთ ჩვენ დღევანდელ დღეზე. მაქსიმალურად არის მომზადებული აქაურობა. წამყვანები აქ არიან, ვინც იციან ადგილი ყველაფერი და რაოდენობა დიდი არის და ვფიქრობ, რომ შანსიც დიდი იქნება ჩვენი წარმატებული ნადირობის რა. და როგორც წესი კიდე საერთოდ ესე ბრმად არავინ არ ისვრის და არც უნდა ვისროლოთ, სანამ არ არის გამოკვეთილი ნადირი, სასროლი ნადირი კაცებელია თუ რაზედაც ნადირობთ საერთოდ გამორიცხულია ეკითხენ თოფის როლა რა.
არა, გამორიცხული ეგეთი რაღაცეები, რომ აი დავინახე და გამოძვრა და რაღაცეები, даже თუ ხედავ შენ რომ ნადირი მოდის და კიდევ დაიმალა სადღაც, სანამ ის არ გამოვა სასრულზე, არ უნდა ვისროლოთ, იმიტომ რომ ბევრი რამე ხდება, ან კაცმა გადაგფაროს, ან რაღაცა ძაღლმა გადაფაროს ის. რატო დავიზღვიო, თავი წავიდეს ის კაცო უსროლელი თუ გინდა. ეხლა გაყავით თქვენ ხალხი, ვინ მოდის მანქანით, ვინ სადგება, მოკიდეთ ხელი ნებისმიერს, ჩვენ ვართ თქვენი მონამორჩილები, რა. როგორც დაალაგებთ, ისე დავდგებით, ვიქნებით ისე, რა. ხარეს პირველი ნომრები უკვე დაკავებულია, 4 კაცი გადაანაწილა ბაბუმ და ვაგრძელებთ გზას. აგერ ხედავთ როგორ ნაწილდებიან ნომრებში ხალხი. ნომრებს შორის დაახლოებით ალბათ იქნება სადღაც 70-80 მეტრა. როგორც მე წარმომიდგენია, როგორც ითქვა თავშივე, ასე ვთქვათ, უსაფრთხოება უზრუნველყოფილი იქნება. მოკლედ ბაბო გდას უკვე ნომერში და მეც სადმე შორი ახლოს დავდგები აქა ვნახავ საუკეთესო გამოსასვლელებს აქ პრინციპში ყველგან გამოსასვლელებია ძალიან დიდი ყურადღება გვმართებს ძალიან მომწონს ეს ადგილი წესით პერსპექტივა არის ტყიდან გამოვარდნილი ნადირი ეცდება რომ ვენახებში გადმოვიდეს ჩვენც იქ დავხვდებით და გამარჯვებას ვეტყვით ეხლა უახლოვდებით ნომრებს სიჩუმის რეჟიმში გადავდივართ და მალე დაგიბრუნდებით. სარეკი უკვე დაწყებული ყოფილა ორი ძაღლი გაეშვათ უკვე რა. ხო და ჩვენთან მე ვარ ბოლო ნომრებში ფაქტიურად რა. ბოლო ნომერი მაქვს მე და ეხლა 5 წუთში ეს ბიჭებიც აუშვებენ ძაღლებს. ორი მხრიდან გამოუშვეს ძაღლები. ორივე მხრიდან დევნაა. შენ შუაში დგა ხარ ხო დაგინახე. ხესთან ვინმე არის ჩასული ჩვენგან? ხო, იმიტომ რომ იმასთან ყველაზე ახლოს არის დევნა რა. ვაფშე შუაში ორი კაცი დგას და ერთი ხო არ გადაიწეოდით ერთი ნომრით უფრო ახლოს ტყესთან რა მაგას ვფიქრობ რა. ბიჭო სარეკი უნდა მიაწვეს ბიჭებო ცოტა ყვირილით ნაკლები ისმის და გასროლაც რა მარტო ძაღლების ხმები ისმის. მალე რატო გაიმიორი? ჩემს ნომერში გაიპარა მელა. მე მგონი გამეპარაო, ბაბუ გამეპარაო, თუ სწორად გავიგე. ბიჭებო, მე მგონი დროს კარგავთ, რა იქნება სარეკმა, რამენაირად ძაღლები დაიჭიროს და სხვაგან გადავიდეთ, იმიტომ აქ რაც გამომსვლელი იყო, გამოვიდა და დანარჩენები არ გამოდიან. ვერ. გოგა თქვენსკენ გამოვიდა რამე? არა, ძმაო, რას ლაპარაკობ, შანსი არ ქონდა. თავიდან ვივიცოდით, მაგრამ ახლა რაღაც ვიზავთ. არაფერად. დევნაც კი არ ყოფილა ჩვენს. აგერ არის ერთიც არის მონადირებული. ესეც ფაქტი. აგე ეხა მეორეჯერ მეორეს დასხეს. მეორეც არის და მესამეც არის. აი გეთი ყუჩალი ბიჭებია. ოპა. ერთიც რო გავარდეს უკვე იქნება.
თუ მოგწონთ ჩვენი პროექტი, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარის ღილაკი. ეს ძალიან დაგვეხმარება. პირველი მორეკვა დასასრულს მივახლოვდა. აქეთა ნომრები ავიშალეთ, ზემოთა ნომრები კიდე ნადირობენ, იმიტომ რომ დევნო მთლიანად იქითკენ გადავიდა. ნომრებიდანაც ერთი 4-5 გასროლა დავთვალე. სარეკიც აქტიურად ისროდა, შეიძლება ცხოველსაც ესროლა და არა მარტო სარეკის ამბავში. მოკლედ არ ვიცი, ხა ნელ-ნელა გავიწევით და მოგახსენებთ ამბავს რა როგორ და რანაირად. ჩემი აზრით ალბათ ეს 3-4 ტურა მაინც აღებული უნდა იყოს. მოუყევი ერთი რა ხდება? ხო, ბავა, 4-5 და არის. არ გამოდის ტურატო. ეს სალექში ვერ შედის. უბრალოდ ვერ შედის, იმისთანა გაუვალია. უნდა დაარყოს. ვიჭი არის დაგებული და სადაც უნდა შეეშვათ და ესრულად თოფები, რომ იმ ღიჩში არ გაჩერებულიყო, წამოსულიყო გაშლიზე და გამოსულიყო ყველასთან. ეხლა იმ ღიჩში და არ ბეინებენ რა. და ბიჭებმა შევედითო შიგნით და შიგნით მოუკლია 4 ცალი მეგობრებო. ბაბუ, ეხლა შენის მითხარი, ის რაც გაგვიზრა, მე ვთრად ვერ დავინახე რა იყო. მე ვერ, მაგრამ როგორ მიხვდი რომ გაძრა, დაინახე? მაიყო ბაბა. ხო და მე ხმა ვერ გავიგე იმ მომენტში. როგორი იმ მომენტში. გადახტომასავით. ხო. ყვალი ვერ. მე ვნახე იქ კვალი. მე აი კი. მე აი აქვე ვიდექი. არა ბიჭო, ის არის რა ქვია, ან მელა არის, ან რაღაცა ენოტი, აი ენოტი, არა თან. აჰა, ყოჩაღად დაგილაგებია, ბიჭო. მალადის რა, შენ გაგიმართლა? კი. ყოჩა, კიდევ ვის გაუმართლა? ერთი პაპას გაუმართლა, 3 ვერ გამოვიტანეთ, დავტოვეთ. ხო რა. 6 მოკვდა რა. 6 არის აღებული? ჩვენი ყოჩა რა გიმოხდა? ფაქტიურად ჩატარებულა ნადირობა. პირველ ნადირობაზე საკმაოდ წარმატებულად ვინადირეთ, 6 ტურა არის აღებული, რამოდენიმეც გაპარული არის და ეხლა დაიგეგმა მეორე მორეკვაზე. უკვე ტერიტორიას შევიცვლით, გადავალთ აი იქეთ მხარეს. ფუსი დაიწყო, მეორე სარეკს ვიწყებთ. პირველი სარეკი 4-0 დამთავრდა ჩვენს სასარგებლოდ. დაიცადე? მარლენ, პირველი მორეკვა მორჩა, საკმაოდ წარმატებულად 6 მტაცებელი ამოღებულა ბუნებიდან, რაც საერთოდ არ არის ცუდი. ეხლა მივდივართ შედარებით უფრო პატარა ტერიტორიას მოვიცავთ, დარწმუნებული ვარ იქაც გამოგვივანადირობა, რატო? იმიტომ რომ ადგილობრივებს აქვთ უკვე საკმარისი გამოცდილება. მოკლედ ბიჭებო, ესეთი ამბავი არის, ნაწილი ფეხით, ნაწილი მანქანით, ნომრები გადანაწილდება და იმედი მაქვს, რომ მარლენის თქმის არ იყოს, ამ მეორე განყოფილებაშიც არ შევირცხვენთ თავს. აბა, მალე შეხვედრამდე. წარმატება გენახოს შემოგოგა. Buongiorno bambini. მეორე ზაგუნი უფრო მარტივად მესახება. ტყეში შემოვიწიეთ, ხილვადობა ხლად იდეალური ვერ არის. მაგრამ ყოველ შემთხვევაში რატო იდეალური ვერ არის, მაგრამ რაღაცეები ჩანს. აი ბონდო გვპირდება რომ იდეალური იქნებაო, ნახოთ რა სიძახის ბატონი ბონდო იდეალურს. ბონდო ჩვენი ძმა და მეგობარია, გურჯაანელი კაცი. აუ ენაცვალე ამას. არა, საუთებით ვექავქია მე ბონდო. ჩვენთვის ბონდო ხარ კაცო. აბა ნახოთ ბიჭებო, ხე დავდგებით მალე. კიდევ ერთხელ ვამბობ რა, თუ აქ გამოვიდა
მაქვს ხედულობა და არის აქეთკენ შორბა ხმა გავიგო მაგრამ პრაქტიკულად არ ჩანს რა შანსი არ არისო და მე რო ავდგე და აქეთკენ გამოვიქცე ხმაზე ისიც გამიგონებს და უკან წავა მაგრამ იქითკენ ბატონი თეიმურაზი დგას დაახლოებით 40-50 მეტრში და ბატონი თეიმურაზი ეთქვის გამარჯვებას მოკლედ ეხლა ის დრო არის გახურებას თავი დავანებო და ნადირობა დავიწყო ნაწილი უკვე გადანაწილებულია როგორც გითხარით ნაწილიც ახლა მიდის და გადანაწილდება ნომრებში და ტურას ველოდებით აი ამ ადგილას უნდა გამოირბინოს ხეები მაღალია კაი ადგილია ქედნისთვის თუმცა ქედანი დღეს არ გვინახავს ამიტომ ვაგრძელებთ ტურაზე ნადირობას ეხლა რაციაში გადმოსცეს ბიჭებმა რომლებიც მარეკში არიან იძახიან რომ ჩვენ მზად ვართო უკვე ძაღლები უნდა გაუშვათ ასე რომ ყველაფერი ახლა იწყება ბიჭო მიშა დევნა არ გესმის? დევნა გესმის? რა მნიშვნელობა აქვს? ბიჭო რა მნიშვნელობა აქვს ძაღლი დაძდევ ძმებო თუ გესმით? და თუ გესმით რატო დადიხართ და რატო ლაპარაკობთ თო? და რატო წამოხვედით? სამწუხაროდ ჩვენს ნომერში არაფერი არ გამოსულა ვნახოთ აბა ბიჭები მოვლენ და ალბათ გვეტყვიან თუ ვინმესთან რამე იყო გამოსული იმიტომ რომ სროლების ხმა ისმოდა ეხლა გესმით აი ეს ჯერ კიდევ სარეკი მუშაობს მაგრამ ნომრები უკვე აიშალა დიდი ალბათობით ძალიან მალე მოგვიახლოვდება მარეკი ვინმესთან გამოვიდა რამე ბიჭებო შენთან გამოვიდა იქით დაპირესულა დააცილა და მე იქიდან მეოთხეულება მოკლა. აა, მშვენიერი. ტურა იყო? სავალდო ხო. მშვენიერი. ძალიან კარგი. გაგიმართლათ ვინმეს? იკითხებოდა. ნომრებში არ იყო ჩვენმა ნომრებმა არ გაისროლა, ხო? დაამთავრდა მეორე მორეკვაც. ამ ჯერზეც წარმატებულად ორი ტურა არის მონადირებული. იმედია თქვენს გაჩვენებთ. მეგობრებო, მოკლედ ასე დავასრულეთ დღევანდელი დღე. გვაქვს რეზულტატი ფაქტიურად სახეზე, თუმცა იყო რაღაცა მომენტები, რომლებიც ფიზიკურად ვერ დაფიქსირდა კამერაზე, ხო? ჯამურად 8 ტურა არის ამოღებული ბუნებიდან, 5 მივაგენით და გამოვიტანით, 3 ფიზიკურად ვერ მივაგენით, იმიტომ რომ ხლართები არის. როგორც გოგა გვეტყვის ხოლმე, იმათ სამკურნალოდ არავინ არ გაეკიდებაო, ხო? ჩემო დავით, სად ვიმყოფებით და რატო ვიმყოფებით აქ და რატო გავაკეთეთ ეს ნადირობა? დღეს ვიმყოფებით ველიცხის მიმდებარე ტერიტორიაზე, კონკრეტულად ალაზნის ჭალაში, სადაც ძალიან ბევრი არის ტურა და მგელი და ძალიან დიდ ზიანს აყენებს. გარშემო არის ძალიან ბევრი ფერმები, შეუჭამეს ცხვრები, შეუჭამეს ბოჩოლა, საქონელი, ხო და მაქედან გამომდინარე ხოხობის ყოს აქვს გაშვებული რაღაც მცირე რაოდენობა, კურდღელის არის და ძალიან დიდ ზიანს აყენებს ამ სოფელს და საერთოდ ჩვენც რომ უვლით, უშვებთ, მაგრამ ესენი არ აცდიან გამრავლებას. არ აცდიან, რა თქმა უნდა, დააცდიან. ამიტომ ჩამოვედით და გავაკეთეთ დიდი ნადირობა ჩავატარეთ და შედეგიც კი არის. 8 ცალი ავიღეთ, გლები ვერ მოვატანეთ, იმიტომ რომ რაღაც ძალიან ბევრი ვიყავით, მანქანები, მაური და გაგვივიდა. ანუ შენ ამბობ რომ გლებზე კიდე უნდა ჩამოვიდეთ? კი, რა თქმა უნდა. ცოტა ისე, სხვანაირად. ძაღლებმაც კარგად იმუშავეს, შედეგი კარგი დადეს, მაგრამ ძალიან რთული რელიეფი აქვს სანადიროდ. მოკლედ, მოდი დავასრულოთ ჩვენი გადაცემა უკვე და დიდი მადლობა ყველას ბიჭებო თქვენ, დათოს, ბონდოს, გოგიტას, რა ვიცი, განსაკუთრებით იმ ხალხს, ვინც მოგვემსახურა, პატივი გვცა და კარგი ნადირობები ჩაგვატარებინა. მომავალ შეხვედრამდე.
ნახვამდის. თუ მოგწონთ ჩვენი პროექტი, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარიზღილაკი. ეს ძალიან დაგვეხმარება.